Συνεργασία σαμινιστρο σαγανγκεπο σιτουαცია ის მართვის დეპარტამენტის წარმომადგენლებმა ანაკლიაში მომავლის ბანაკში მყოფი მოზარდებისთვის მასშტაბური ტრენინგი ჩაატარეს. ღონისება ამავე დეპარტამენტსა და ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს შორის გაფორმებული თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში ჩატარდა. მასშტაბურ ბავშვებს სამშობლო საკითხებზე თეორიული კურსი ჩაუტარეს და ვიდეო მასალები უჩვენეს. ქართულ ბავშვებთან ერთად ტრენინგში ბანაკში სტუმრად მყოფი ბელორუსი ნურჩი მასშტაბებით იღებდნენ მონაწილეობას. Დასახული იყო პროგრამა ბავშვებისთვის, ანუ მოზარდებისთვის, ბანაკის წევრებისთვის მიგვეწოდებია ის მინიმალური ინფორმაცია, რომელიც არის მასშველის საქმიანობაზე. ეს ჩვენი აზრით ძალიან წარმატებულად გავაკეთეთ, თვითონ ბავშვებში აღმოვაჩინეთ ჩვენ მასშველები. ყველამ გაგვიზიარა თავის აზრი, ყველამ გაგვიზიარა თავის შემთხვევები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტრენინგი თვალსაზრისით, რომ სამაშველო სამსახურის შესახებ და საერთოდ მათი საქმიანობის შესახებ 12 რეგიონიდან ჩამოსული ბავშვები კაცილებით მეცადება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ დღეს აქ ჩვენთან ერთად ქართულ ბავშვებთან არიან სტუმრები ბელორუსიდან. და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს აქ აღმოვაჩინეთ, რომ თურმე ჩვენ ყოლია პატარა ნორჩი მაშველები, რომელთაც არაერთი სიცოცხლე გადაარჩინეს უკვე. ასე რომ მოხარულები ვართ, რომ ეს თანამშრომლობა გრძელდება და ჩვენ ვეძებთ მომავალ ნორჩი მაშველებს.